მაგალითად ტაივანიდან, კანადიდან, სამხრეთ კორეიდან, საქართველოდან და ისლანდიიდან გვაჩვენებს, რომ კორონავირუსის შეჩერება შესაძლებელია. ასე იწყება Foreign Policy-ის სტატია, სადაც იმ ქვეყნების მაგალითებია მოყვანილი, რომლებიც კორონავირუსს ყველაზე კარგად უმკლავდებიან. სტატიაში აღნიშნულია, რომ ქვეყანა მცირე ზომებისა და რთული ეკონომიკური მდგომარეობის მიუხედავად ეპიდემიის გავრცელების აღსაკვეთად სერიოზულ ზომებს ჯერ კიდევ თებერვლის ბოლოს მიმართა, დახურა სკოლები და დაიწყო მასშტაბური ტესტირება. Foreign Policy ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ამ დრომდე საქართველოში COVID-19-ით გარდაცვალების არც ერთი შემთხვევა არ ყოფილა. ყველა სტრუქტურა მუშაობდა იმისთვის, რომ ჩვენ პირველ რიგში არ დაგვეშვა გლობალური პანდემიის დიდი გავრცელება საქართველოში. ყველა ის ღონისძიება, რომელსაც ჩვენ ვატარებდით, როგორც ჩვენ აღნიშნავდით, იყო თანმიმდევრული, პრევენციული ხასიათის და ყველაფერმა ამ კოორდინირებულმა ქმედებამ მთელი გუნდის, მთელი ქართული ოცნების და მთელი სახელისუფლებო გუნდის მუშაობამ გამოიღო სწორედ ის შედეგი, რა შედეგიც უკვე თვალნათლივ ჩანს და უკვე გამოჩნდა, როგორც ჩანს ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის.